Lolași Glova, adresopul Bakuradze da Genadi Sultanishvili, Sagvareulo saplavebze dagrdzelaven, stiki shedegad gardatsvileps, tanasoplelebi, akhloblebi, megobrebi, ojakhis tsevrebi, sopli skolashi gamoemshidobden. Samzimarze misulebi kidev ertkhel nixeneben 3 avgustos shemzaravi tragediis umdzimes tsuteps. Irakli Vachi Beradze chagvortveba pirdapir etershi Glovadan, gismet Irakli. მიმართულებით მიმდინარეობს და ცოტახანში მათ საგვარეულო საფლავებზე დაკრძალავენ. Რაც ეხება სტიქიის ზონაში არსებულ ვითარებას, ამ დროისთვის მიწის მასის 90% უკვე შესწავლილი არის სპეციალისტები. ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ მომდევნო 2 დღის განმავლობაში უკვე სრულად იქნება შესწავლილი მიწის მასა. Ამის შემდეგ კი საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური გვეტყვის, რომ სამძებრო სამუშაოების რა ეტაპზე გადადის ხელისუფლება. Ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ 25 გარდაცვლილიდან 20 იდენტიფიცირებული არის 8 ადამიანის სამძებრო ღონისძიებები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. Კოლეგები ვართ? დიახ. Ალბათ რაც ყველა დამთავრდა მას მე მუშაობს ჩვენთან არაჩვეულებრივი პიროვნება. დიახ. რა ვიცი, დიდთან დიდი და პატარასთან პატარა. დიახ. კი, უკეთილშობილი ერთი სიტყვით, გარდა ამისა რომ სკოლის მასწავლებელი იყო. იყო ანსამბლ ბუბის წევრი, 3 საათი იქნებოდა სახსვალაგებდით და გუგუნის ხმა გავიგეთ, დღიურა როცა მოდის, იმას ცოტა სხვანაირი ხმა აქვს და ჯერ ვიფიქრეთ, ყობა მეთქი შეიძლება ტრაქტორია, გამოვედით არაფერია, მე თვითმფრინავი არაფერი. Მე შოვში მუშაობდა ჩვენი მეზობელი ქალი და იმან დარეკა ხალხო, შოვი წაიღო და სოფელში გაიხიზნეთ მთელი სოფელი, თორე სოფელსაც წაიღებს. Იყო გუგუნი და აი ვერ მიხვდნენ ერთი დღიორაა ჩვენ თან მდინარე და ეგონათ რომ ის მოდიოდა, მაგრამ რომ გავიდნენ ხიდან ახლოსვე ამ მოსახლეობასთან არ იყო ეს მდინარე. Და არ ვერ მიხვდნენ რა იყო რა, იმ საშინელი ხმა იყო, ზოგს მერტფრენი ეგონა, ზოგს ეგონა რომ სადღაც კიდე ერთი შოვთან ის არის მიწა ჩამოდის ხოლმე და ზოგს ეგ ეგონა, მაგრამ არც ერთი არ იყო. ჩვენთვის შოვი იყო მთავარი რა გლოლისთვის. Ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა, ძალიან ბევრი ჩვენი სოფლელი დაიღუპა და რა ვიცი, ალბათ ცხოვრებაში არ დაგვავიწყდება ეს ტრაგედია. შუა დღესაც მაგარი წვიმა მოვიდა 12 საათამდე ასე. Შემდეგ გადაიღო და დილა კარგი გათინდა. Შემდეგ როგორ განვითარდა? Შემდეგ განვითარდა მდინარე, აქ ჩამოვიდა ფერცხოვრობ და მდინარის ნაპირზე ხედავთ რომ ადიდებული იყო. Ეს მდინარე მოჰქონდა ის და всё. Წავედით ხიდისკენ. ხიდთან ხიდი წაიღო და მეტი ჩვენ აღარაფერი. Იცნობდით გარდაცვლილებს? ყველას. Ძალიან მძიმეა სოფელი, გლოვობთ. სოფელი მის შემდეგ უკვე აღარა ვართ. 25 გარდაცვლილი, 8 დაკარგული, ეს სტიქიის 13 დღის შედეგებია რაჭაში. მადლობა, ირაკლი ვაჩი ბერაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რაჭიდან. უპასუხისმგებლო ხელისუფლების ამორალური და უზნეო განცხადებები. მეორე დღეა უმწავესი პოლიტიკური შეფასებები კეთდება ქართული ოცნების ლიდერების ბინძურ კამპანიაზე სტიქიას გადარჩენილი ადამიანების წინააღმდეგ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლებას ეშინია ტრაგედიის თვითმხილველების, ეშინია ჭირისუფლების და გამაუგნებელი თავდასხმით ცდილობენ გაექცნენ საკუთარ პასუხისმგებლობას. ნინო სამყურაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში პოლიტიკური შეფასებებით, გისმენთ. Так, მართველი პარტია დღეს თავს იმართლებს და ცდილობდნენ რომ გაემართლებინათ ამჯერად მართველი პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე და ამტკიცებდნენ იმას, რომ ირაკლი კობახიძეს რეალურად არ უთქვა მზის და საზოგადოებამ გაიგო ეს ყველაფერი არასწორად, მაგრამ ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას ისრები გადააქვს ოპოზიციისკენ და მართველი პარტია ამტკიცებს, რომ სწორედაც რომ ოპოზიციის სპეკულაციები არის ახლა ის, რაც ხდება ირაკლი კობახიძის გარშემო, რადგანაც ირაკლი კობახიძეს არანაირად შეურო ყოფა მათი მტკიცებით არ მიუყენებია გადარჩენილებისთვის. Როდესაც
შენ თვითონ აკეთებ იმას, რომ აი ამ ტრაგედიით სარგებლობ და აი ორი სამი დღის წინ თქვი, აი ვართ ყველა ჭირისუფლები და ამ დროს არასამთავრობო სექტორი ზოგიერთი და ზოგიერთი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენელი ამით სარგებლობს და ტყუილებს ავრცელებს და პირდაპირ დეზინფორმაციის ცეცხლს უხსნის საზოგადოებას, ორი დღის თავზე მერე ედავება ირაკლის კობახიძეს, რომ გადარჩენილებს რატო ებრძვის. ეს არის სპეკულაციის შემადგენელი ნაწილი. ირაკლი კობახიძე პირველივე დღეებიდან იქ იყო და მისი სახენახა ყველა მთელმა საზოგადოებამ ტყუილები და დეზინფორმაციების ცეცხლი რომ გაიხსნა. ბოდიში მოიხადა ვინმე მამაზე? Gubdeboda turme tsqali da ar sheatqobines aravis da ase shemdgo. Gaqolema ki ara im adamianebma politikoseba da arasamtorobo sektori tsaromadgeneba. Gagabzandebode. Tsagebuli khart 1-0. Chven argveshinia problemebs tvali gausorot. Ak ubralot sva rameshi ari problema, rodesats opozitsia tsdilobs ro maksimalurat tragediidan გამოადნოს მისი პოლიტიკური ხვალინდელი დღე და ამ დროს არ ერიდება აბსოლუტურად არაფერს, არც მიცვალებულს, არც მიცვალებულის ოჯახის განცდას. ადამიანთა გარკვეული კატეგორია ჩასაფრებული არის იმაზე, რომ ეს ტრაგედია აქციოს მისი ხვალინდელი წარმატების საფუძვლად. იმ კითხვას და მერე ყობახიძის პასუხს ერთად გავუშვეთ. მე მგონი არც ერთ ნორმალურ ადამიანს არ უნდა დაებადოს, არ უნდა დაებადოს შეკითხვა იმაზე, რომ კაცი რატო ამბობს, რომ არ ვიცი ამ საკითხს ესე ვერ გეტყვით, თუ რამე არის გასარკვევი არის. ოპოზიციისთვის კი ეს განცხადებებიც და ის რა განცხადებაც გააკეთა მართველი პარტიის თავმჯდომარემ არის მთავარი და ძირითადი გზავნილი საიმისოდ, რომ ქართული ოცნება არ აპირებს, რომ პასუხისგებლობა აიღოს. ამ ტრაგედიასთან დაკავშირებით ისინი ცდილობენ, რომ ყველაფერი დააბრანონ ბუნებრივ მოვლენებს და არანაირად თავიანთ თავზე, რომ ხელისუფლებასაც ჰქონდა თავისი წილი პასუხისგებლობა ამ ყველაფერში, ამას არიაზრებენ და ამიტომაც არიან, რომ ისინი ნებისმიერ შემთხვევაში გადაკვეთ თან ოპოზიციის თქმით წითელ ხაზებს და მათ შორის თავს დაესხმებიან გადარჩენილებს, იმ ადამიანებს, რომლებმაც მართლაც გმირულად გაუძლეს საათების განმავლობაში სტიქიურ უბედურებას. კობახიძე არის კრიმინალი თავის პოლიტიკურ გუნდთან ერთად და როგორც ყველა კრიმინალი, ის რა თქმა უნდა გაურბის თანაშაულის სცენას, ის გაურბის პოლიტიკურ პასუხისგებლობას, მათ შეძლეს და თავს დაესხნენ დაზარალებულებს, მათ შეძლეს და სცადეს, რომ თანაშაულის სცენა წარმოადგინონ ისე, თითქოს არაფერი არ მომხდარა და ისინი ახლა უბრალოდ ცდილობენ იმას, რომ მოწმეებს დაესხან თავს, დაზარალებულებს, გადარჩენილ დაზარალებულებს დაესხან თავს და ამით ცადონ მშრალად გამოძრომა ამ ძალიან მძიმე და შემზარავი ამბი და საერთოდ ვიმეორებ, ისინი ვერ გამოძრობიან. ყველა ეს ადამიანი, რომელიც არის გმირი, ან რომელიც არ ჯდება უბრალოდ სისტემის, ასე ვთქვათ, ხასიათში და სისტემის მიერ შექმნილ, ასე ვთქვათ, რეალობაში, არის პერი ამ სისტემისთვის. ამიტომაც არის, რომ თუნდაც უკრაინაში მებრძოლი ქართველები შოვის ტრაგედიის დროს ის ადამიანები, რომლებმაც მართლა გმირობის მაგალითი აჩვენეს ხალხს ამ ძიმე დროს, ყველა ესეთი ადამიანი არის საძულველი ოცნების სისტემისთვის, წარმოადგენს საფრთხეს, მათ არანაირი წითელი ხაზები არ გააჩნიათ, ყველაფერს გაამ მართლებენ და ყველაზე დიდ სიწმინდეებსაც შეეხებიან, ოღონდ თავიანთ ძალაუფლებას შეინარჩუნონ და ის ნარატივები გაავრცელონ, რომელსაც ბატონის ჩასახებთ. ხელისუფლების ნარატივია, რომ სწრაფ რეაგირებას ამ შემთხვევაში არანაირი აზრი არ ჰქონდა და ვინც თავიდანვე გადარჩა, გადარჩა და აი ამ ნარატივს ანგრევს ნებისმიერი გადარჩენილი შობში, მათ შორის 6 წლის მასშტაბში. Და ამიტომ დამდგარია მთელი პარტია და 6 წლის გოგოს ებრძვის. ტყუილებს აბრალებს, დეზინფორმაციის გავრცელებას. ამაზე ამორალური და ამაზრზენი ქმედება ძალიან რთულად წარმოსადგენია, თუმცა ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით ქართული ოცნება სავარაუდოდ ამაზე ამორალურ ქმედებებზეც არის ტყვის უარს. რაც არ უნდა შეეცადოს ქართული ოცნება, რომ პასუხისგებლობისგან თავი გამოიძრინოს, ეს ასე ვერ მოხდება, ამბობენ ოპოზიციაში და ისინი აცხადებენ, რომ სწორედ ამიტომაც მოითხოვეს პარლამენტში საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას, რომლის შექმნის საკითხიც იქნება ერთ-ერთი მთავარი საკითხი, როდესაც უკვე სექტემბრიდან საშემოდგომო პლენარული სესია შეიკრიბება.
Madloba Nino, es Nino Sam Orașului. Შეიძლება და თუ არა მასშტაბის ტრაგედიის თავიდან არიდება, იყო თუ არა შესაძლებელი უფრო სწრაფი რეაგირება და კრიზისის მართვის ეფექტური მართვა. Დააგვიანა თუ არა ხელისუფლებამ, რატომ შეწყდა ღამით სამძებრო სამაშველო სამუშაოები. Ნაციონალური მოძრაობა ბახტან გომელაურს პარლამენტში იბარებს. Ოპოზიცია საინტერესებს ყველა ამომწურავი და დეტალური პასუხი კითხვაზე იმ მაღალჩინოს ნისგან, ვინც უშუალოდ არის ჩართული და პასუხისმგებელია შოვში განვითარებულ პროცესებზე. Ხელისუფლებას და რა თქმა უნდა არც მინისტრს არ აქვს არანაირი ასე ვთქვათ სურვილი რომ საზოგადოებას მიაწოდოს ინფორმაცია კიდევ ერთხელ. Რამდენჯერაც ეს საჭირო გახდება. Რა თქმა უნდა მინისტრი მოვა ინტერპელაციაზე და ყველა საკითხზე ამომწურავ პასუხს გასცემს. Თუმცა უნდა ითქვას ისიც რომ ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით საზოგადოებას ხელისუფლების მხრიდან უკვე აქვს ამომწურავი პასუხები გაცემული. Შეიძლება საკუთარ მინისტრს აფერიერებს დასამალი ამ შემთხვევაში ის და მისი უწყება ძალიან მაღალ დონეზე იდგა და დგას და სამომავლოდაც ასე იქნება როგორც სამაშველო სამსახურის თვალსაზრისით ისე ნებისმიერი სხვა მიმართულებით ამიტომ პარლამენტში მოსვლა ვახტანგ გომელაურს არასდროს არ ქონია პრობლემა არც კითხვებზე პასუხების გაცემის და ასე შემდგომ და ამ შემთხვევაში ასე იქნება სახელმწიფოს მთავარი პრიორიტეტი და საქმეს ტიპური უბედურებების დროს არის რისკის მინიმუმამდე დაყვანა და ჩვენ უნდა მივიღოთ პასუხი კითხვაზე რამდენად შესაძლებელი იყო ჯერ პრევენციული სამუშაოები იმისთვის რომ სახელმწიფოს წინასწარწოდნოდა სტიქიასთან დაკავშირებით რამდენად დაგვიანებული იყო ან იყო თუ არა დაგვიანებული შემდეგ უკვე სამაშველო სამუშაოები და რატომ დაიწყო ის 3 საათის დაგვიანებით საპარლამენტო ბერკეტები გამოსაყენებელი გვაქვს და ჩვენ ამ საპარლამენტო ბერკეტების გამოყენება დავიწყეთ ამ ტრაგედიის მოხდომიდან რამდენიმე დღეში ათობით კითხვით მიუმართეთ ცალკე პრემიერ-მინისტრს და ცალკე შინაგან საქმეთა მინისტრის ბოლო დღეების განცხადებამ კიდევ უფრო გაამყარეს ამ კითხვების ლეგიტიმურობა კიდევ უფრო მეტი ეჭვი გააჩინეს რომ თვითონ მინისტრი და სამინისტროს ხელმძღვანელობა არაადეკვატურად მოქმედებენ არასაკმარისი იყო მათი ჩართულობა პირველივე დღეებში მოითხოვა პროკურატურისგან გამოძიების დაწყება მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ შესაბამის უწყებებში გავგზავნეთ 25 სადეპუტატო შეკითხვა ჩვენ მხარს დაუჭერთ საქართველოს პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივა რაკავშირი აქვს ირაკლი ღარიბაშვილს საერთაშორისო სკანდალში გახოულ ჩინურ კომპანია სიეფსისთან რა საქმენობს არაერთ ქვეყანაში თაღლითობაში ოფიციალურად ბრალდებული კომპანია საქართველოში რადიო თავისუფლების სკანდალური სტატიიდან ირკვევა რომ ევროაზიური მენეჯმენტის ჯგუფი რეგიონული მართვის სამეთვალყურეო საბჭოს მრჩევლად 2018 წელს დაინიშნა ირაკლი ღარიბაშვილი სადაც წელიწად ნახევრის განმავლობაში მუშაობდა ამ კომპანიის დაარსებული იყო თავისუფალი ინდუსტრიული ზონა ფოჩიც, რომლის ერთ-ერთი მფლობელი იყო ვანოჩხარტიშვილი და ივანიშვილის ოფშორში რეგისტრირებული კომპანიაც. ღარიბაშვილის ჩინური სამსახური და ვიზიტი ჩინეთში. დეტალებს ნანი სისვაძე არკვევს და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ამ თემით გისმეთ ნანი. Кети Пекинтен დაკავშირებულ კაპიტალს ხშირ შემთხვევაში მოყვება პოლიტიკური გავლენები, ის არის ხშირ შემთხვევაში გაუმჭირვალე და სარისკო. Სწორედ ასე აფასებენ ექსპერტები რადიო თავისუფლების მიერ საკმაოდ სკანდალურ ჟურნალისტურ გამოძიებას, რომელიც არკვევს, რომ ჩინურ კომპანიასთან არის დაკავშირებული ირაკლი ღარიბაშვილი და თავის მხრივ ეს კომპანია არის მხილებული საერთაშორისო სკანდალში, საქმე ეხება სხვადასხვა ქვეყანაში კორუფციულ გარიგებებს, მათ შორის ჩეხეთში შიც არაერთი ადამიანის სახელმწიფო უწყება მოატყუა ამ კომპანიამ შექმნა ეგრეთ წოდებული ფინანსური პირამიდა და ფინანსურ მაქინაციებში ჩააბა მათ შორის სახელმწიფო უწყებების სხვადასხვა ქვეყანაში და ნიშანდობლივია რომ სწორედ ასეთი კომპანიის მრჩეველი იყო წელიწად ნახევრის განმავლობაში ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი მანამ სანამ ის მეორე ვადით გახდებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამიტომაც ექსპერტები ამბობენ იმას რომ ეს ფაქტიც უკვე ცალსახად მიანიშნებს იმასე რომ ირაკლი ღარიბაშვილი ამ ქვეყანაში აპირებდა და აპირებს რომ ჩინური ინტერესები განახორციელოს და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ თავად ჩინეთი ახლა განსაკუთრებით უკრაინა-რუსეთის ომის ფონზე არის რუსეთის მოკავშირე და დასავლეთი ხშირად ადანაშაულებს ჩინეთს იმაში რომ სწორედ ამ ომს რუსეთის სასარგებლოდ აფინანსებს ჩინეთი რა შეეხება თავად იმ ეჭვებს და რისკებს რომელიც ამ კომპანიასთან ირაკლი ღარიბაშვილის კავშირს უკავშირდება განსაკუთრებით
არის საფრთხილო მას შემდგომ, რაც ის იმყოფებოდა ჩინეთში ერთი კვირის განმავლობაში ოფიციალური ვიზიტით და საქართველოსა და ჩინეთ შორის სტრატეგიული პარტნიორობა გააფორმა. ეს ყველაფერი კი ექსპერტების მოსაზრებით არის ჩვენი ქვეყნის სუვერენული განვითარებისთვის, ეროვნული უსაფრთხოებისთვის ძალიან დიდი საფრთხის მომტანი. Უძლებელია, უბრალოდ ესეთი შემთხვევა არ არსებობს, რომ ვინმე, რომელიმე პოლიტიკური თანამდებობის პირი CFC-სთან ყოფილიყო ანგარიშვალდებული და ღარიბაშვილი ოფიციალურად მუშაობდა, ის ამას არ მალავს, მის დეკლარაციებშია ეს შეტანილი, ყოფილიყო დაკავშირებული და მას არ ჰქონდეს შემდეგ განგრძობითი ანგარიშვალდებულება ჩინეთის კომუნისტურ პარტიასთან. ეს რამე უბრალოდ ბუნებაში არ არსებობს. ჩეხეთს მაგალითად პრეზიდენტის შეცვლა დაჭირდათ იმისთვის, რომ ამ სქემებიდან გამოსულიყვნენ, მხოლოდ არჩევნებში ზემანის დამარცხების შემდეგ გახდა შესაძლებელი დასრულება ყველა იმ სკანდალის და ყველა იმ სქემების, რომელიც თავის დროზე ააგეს მათ ჩეხეთში. ამიტომ ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე ვდგავართ დღეს, როდესაც პირველად ამ ქვეყანას ოფიციალურად ჩინეთის კაცი ყავს ხელისუფლებაში. ღარიბაშვილის ფაქტორი აქ არ არის მხოლოდ რა, ეს არის ივანიშვილის, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიები. ეს არის, ვთქვათ, საქართველო დღეს არის ქვეყანა, რომელიც ეყრდნობა ორ მთავარ ბოს დღეს. ეს არის კორუფცია და პროპაგანდა. იგივე ჩინური კომპანია, რომელიც გამორჩეული არის, ვთქვათ, თავისი და ესეთი კორუფციული, ვთქვათ, სკანდალებით, ხო? იმისთვის წამოვიდა საქართველოში, რომ გაეკეთებინა მაპატიეთ რაღაცა ადკატები. ჩინეთში არის ძალიან კარგი კომპანიებიც, მაღალი ავტორიტეტის და საკმაოდ კარგად მომუშავე კომპანიებს, მაგრამ იმათთან ესენი საქმეს არ დაიჭერენ. საქმეს დაიჭერენ აი ესეთ კომპანიებთან, რომლებიც დღეს ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის საქმიანობა არის საკმაოდ ბუნდოვანი, არსებობს საფუძვლიანი ეჭვი იმისა, რომ დღეს ეს მნიშვნელოვანი სტრატეგიის მქონე ლოგისტიკური ინფრასტრუქტურა, საწარმოო ინფრასტრუქტურა გამოყენებულია სხვადასხვა რუსი ოლიგარქის ინტერესების გასატარებლად. ხდება აღნიშნულ ტერიტორიაზე რუსული კომპანიების რეგისტრაცია, რომლებიც შემდგომში ახდენენ სანქციებისგან გვერდის ავლას. ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც საჭიროებს გამოძიებას, გამოკვლევას, თუმცა აღნიშნული ინფორმაცია არის მიუწვდომელი. რაც შეეხება ფოთის თავისუფალი ინდუსტრიის ზონას, სწორედ ეს პროექტი იყო თაღლითობაში მხილებული ჩინური კომპანიის დაარსებული საქართველოში და თავის მხრივ ამ კომპანიის მეწილეები გახლავთ ვანო ჩხარტიშვილი და ასევე ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული ოფშორში რეგისტრირებული კომპანია. სწორედ აქედან გამომდინარე საფუძვლიანი ეჭვი არსებობს, რომ ახლა უკვე სტრატეგიულ დონეზე ჩინეთსა და საქართველოს შორის აყვანილი ურთიერთობა გამოიწვევს უფრო მეტი ეკონომიკური პროექტის განხორციელებას ქვეყანაში, რაც ექსპერტების მოსაზრებით გახლავთ ერთგვარი მცდელობა იმისა ჩინეთის მხრიდან, რომ ეკონომიკური ექსპანსიის სახით ქვეყნებზე გავლენა მოიპოვოს და სწორედ ამ ხერხს ახლა საქართველოსთან მიმართებაში მიმართავს. ნანი სისვაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მადლობა ნანი. ხმაურიყო დღეს მარნეულში, მოსახლეობა მიაღუჯას ქუჩა გადაკეტა. რამდენიმე საათის განმავლობაში ავტომობილებს გადაადგილების საშუალებას არ აძლევდნენ. პროტესტის მიზეზი ინფრასტრუქტურული პრობლემები, მოუწესრიგებელი შიდა გზები და სასმელი წყალია. ადგილობრივებს ხელისუფლებასთან შეხვედრა სურდათ. მოგვიანებით აქციაზე ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ და ხალხს წყლის პრობლემის მოგვარებას დაპირდნენ, თუმცა მოსახლეობას მათი აღარ ჯერა. უკვე სამი წელია მარნეულში ცენტრალური ქუჩები მოუწესრიგებელი, ამდრომდე არ არის დასრულებული წყლის სისტემის დამონტაჟებაც. დავიღალეთ დაპირებებით, ქალაქში ვცხოვრობთ და არც გზა გვაქვს და არც სასმელი წყალი. რომელი საუკუნეა? სამი წელია ამ დღეში ვართ. ასფალტი ათხარეს და შეგპირდნენ 24 საათიანი წყალი და ახალი გზა გეკნებათო, მაგრამ წლები ამ ტვერში და უწყლობაში გვაცხოვრებენ. ამიტომაც დღეს გზა გადავკეტეთ. ჩვენ მართლა შუა საუკუნეში ვცხოვრობთ. ჩვენი ბავშვები სკოლაში ვერც წვიმის დროს დადიან და ვერც მზიან ამინჩი. მტვერი გვახრჩობს. რა დღეში ვართ კი ხედავთ. თავრობამ სასწრაფოდ უნდა შემოგხედოს და არჩევნებში დაპირებით არ შემოიფარგლოს.
Ես գզա մանամարգայիք սնեպա, սանամ մերի դան արմովլ են, դա նորմալուր պասուղ սարգակուցեմ են, թավատ կարգ բիրով էպշի ծխորով են, չու ենքիակ ուծխոլոտ դա ուգզոտ վիտանջեպիտ, սիրցխույլի ամմովիդակ էլշիտ ուլի դա պիրեպեպի, ռամդենի խանիակ Ասո մեմ թավարի արխի ժուրնալիստի վարդա գեղունը կիտխաս որոգ գիսվա։ Ասուխի թուարեգապ տեկի միտ խարիտը մորջա։ Ավջի դիլիտ գանգաշի իղո դիլիտան ապետքեպեպիս խմայիս, միս ռուսեպի սացխորեբլ սախլիպս դա եսխնեն թավս, դազիան է բուլիակ էրձո սախլիպի դա սխադասխան անգեբովեպի, սարակ էտո թավդասխմն շետեգատ կորպոսի զեդը սարդուլեպ Սուլ ռամդենի մեսահատիս ծինակիտ գա չյենի բաղիս սաբավշո պավիլիոնի։ Հակետ ամողթը պիրդա պիրան պավիլիոնս դա ագգաչնդա ծխրա մետրի սիղրմիս որմով։ Ապետքեպի շետիկա ծացխորեբ է լիկորպուսիս պանջրեպի չայիմ սխրա դա բեորա դա միած մատերիալուրի զիանի միատկա։ Մատլո Ռուսեցի քաղաք Խանտ-Իմանսիսկիս նավթոբի սաբադոզե ապետքեպա մոխտա, դայիղուպա օրի ադամիանի, սամեդիցինու դացեսեպուլ է բաշի սխեուլիս 70%-իս դամցրովիտ 4 ադամիանի գադայուղանես, ապետքեպի շեմդե գաչնդա խանձարի մոմխտարիս միզեզի ուծնովիա. Ախաչ կալաշի բենզին գաս համարցատ գուրզ է մողթարի ապետքեպի շետեկա դաղուբութարից խուկի ոտզդատ խուտմետ ամդե գայիզարդա, դա շավդա ասզ է մետի ադամյանի, դաղուբուլեպ շորիս բավշոբի ծարյան, ապետքեպի շետեկա Իգերի Սամխադրո խունտա պրեզիդետ Մոհամետ բազումս գալացադա էրոնուլի ուսարդխոյբի շելախաշի ադանաշավուլեպս։ բիբիսիս ինպորմացիտ, Սամխադրոյբիս գանցխադեպա ադաստ, ուրեպսրոմ մատ արսուրդ դա է մորջիլոն Սայրտաշորիսոզ Դա ավերսիս սակվլ մոգմեդով ակցիատ գույավիս մոսախլեովիստույս ապտիակշի միսուլի խվելամող խմարեբելի դեկորատ ուլի կոսմետիկիս բրենդ մեսա ուդաս պրոդուկցի դասաչուկրտեպա թույս բոլոմդեկի մոխմարեբլեպի Մես խրայս ակսյան դետի դախվարև ար, դիվի եղլացյուն եք լխեպիստիս աղար, չիտովլի կապիկիտքի դիտ դախվարև ար, դեմ գաչիրև բուլուկ պեղանաշի ձլիան դիտ դախվարև ար, դիտցիկ է Սաչուքրիտ հիստուսած զալիան դիտ մատլովաս ուղթի։ Հեստ խույավիս ավթի եք, շիս ազգուս բիրան մոսախլիովիս մխարդաչ էրիս միզնիտ, կա իմարդա ակցիա, ուղա չվենց մոմ խմար է հոս կարդացուլիլի ճարիս կացեմիս ոջախիս ծարեմ, սա չուկրատ կադարձև դորասվարի են սասը չուկրեմ ավուչերս։ Ասետիկո ախալի ամբեմի անդրոյիստիս ու թավարի պետապիրետիշի է ուսածի դապունդեմ, բատրոյիստիս։